ირანის სულიერი ლიდერის ალი ხამენეის დაკრძალვაზე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის მკვლელობისკენ მიმართული მოწოდებები ისმის. ხანგრძლივ სამგლოვიარო ცერემონიაზე მისული ასობით ათასი მგლოვიარის თანდასწრებით რევანშის იდეა პოეტმა მუჰამედ რასულიმ გააჟღერა, რომელსაც შეკრებილი საზოგადოების დიდი ნაწილი მიესალმა. ამგვარი ხედვების რეალურობას ის ბანერებიც ადასტურებს, რომლებიც თეირანის ქუჩებში გამოჩნდა და რომელზეც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი და ისრაელის პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნეთანიაჰუ საბიზნესში ყავთ ამოღებული. იმ დანაკარგის გამო, რაც მათმა ერთობლივმა სამხედრო ოპერაცია მოიტანა. რატომ არ უნდა მოვკლათ ის, ვინც ჩემი იმამი მოკლა? სირცხვილი ჩვენ თუ მკვლელი დაუსჯელი დარჩება. ტანსაცმლის ნაცვლად ამიერიდან სუდარას ჩავიცვამთ. ვფიცავ შენ სახელს, ჩვენი ვალია ტრამპი მოვკლათ. სიკვდილი ამერიკას, სიკვდილი ისრაელს. თითქმის 27 წლის მანძილზე ირანის სათავეში მყოფი სულიერი ლიდერის ალი ხამენეის დაკრძალვის ცერემონია თეირანის ცენტრში ისე გრძელდება, რომ მასზე ერთხელაც არ გამოჩენილა მემკვიდრე მოჯტაბა ხამენეი, რომელიც მამის გარდაცვალების შემდეგ ქვეყნის სულიერ ლიდერად დაინიშნა და მას შემდეგ არავის უნახავს. მის მიმართვებს კი როგორც წესი სატელევიზიო გადაცემის წამყვანები აშღერებენ. ალი ხამენეის რეზიდენციაზე ამერიკის შეერთებული შტატების თავდასხმის დროს მასთან ერთად მოკლული სხვა ოჯახის წევრების სასახლეები თეირანის ქუჩებში ასევე გამოჩნდა. მათ ალი ხამენეის კუბოსთან ერთად ირანის ქუჩებში მიაცილებენ. აეროპორტიდან კი ერაყში გადააფრენენ, სადაც სამგლოვიარო ცერემონია 2 დღის განმავლობაში გაგრძელდება. დაკრძალვა კი კვლავ ირანში, ქალაქ მაშჰადშია დაგეკვილი, ხამენეის დაბადების ადგილას. ეს 9 ივლისს მოხდება. سوال فرزندی رو دارم که پدر خودش رو از دست داده. თავს ისე ვგრძნობ, როგორც ბავშვი, რომელმაც მამამ უფროსი და თავისი მფარველი დაკარგა. ეს ადამიანს ძალიან ამწუხრებს. ღმერთი ყველას დაგვეხმაროს, რომ ეს განსაცდელი გადავიტანოთ. დღეს, როდესაც ჩვენი ლიდერის დაკრძალვაზე შევიკრიფეთ, ძალიან მძიმე დღეა. აქ მხოლოდ მის გამოსამშვიდობებლად არ მოვსულ ვართ. აქ შურის საძიებლად მოვედით და შურს აუცილებლად ვიძიებ. ვერაზროს წარმოვიდგენდით, რომ ოდესმე ჩვენი ლიდერის დაკრძალვაზე მოგვიწევდა დასწრება. ეროვნული გლოვა ირანში კვირის განმავლობაში გაგრძელდება, ის უკვე 6 დღეა მიმდინარეობს. უკვე იყო სამძიმრის ოფიციალური ნაწილი, რომელსაც 30 ქვეყნის დელეგაცია დაესწრო. ალი ხამენეის პატივი მიაგეს რუსეთის, ჩინეთის, პაკისტანის, თურქეთისა და სხვა სახელმწიფოების ლიდერებმა. ირანში ჩაფრინდნენ კავკასიური ქვეყნის ლიდერებიც და წარმომადგენლებიც. თეირანს სამძიმარზე მიწვევა არც ერთი დასავლური ქვეყნისთვის არ გაუგზავნია. მათი მხარდაჭერის გამო ამერიკის შეერთებული შტატებისა და ისრაელის მიმართ. ეს მაშინ, როდესაც მხარდაჭერის ნაკლებობის გამო ევროპელებს თავად დონალდ ტრამპიც საყვედურობს.